გადაცემა ეძღვნება მიხეილ თუმანიშვილის 100 წლის იუბილეს ადამიანმა, რომელმაც სრულიად სხვა მიმართულება მისცა ქართულ თეატრს და შეიძლება ითქვას, დღევანდელი ქართული თეატრი არის ზედნაშენი იმისა, რაც მიხეილ თუმანიშვილმა თავის შვიდ კაცასთან ერთად დაიწყო რუსთაველის თეატრში და სწორედ აი ამ გამორჩეული და განსაკუთრებული მოღვაწის შესახებ გვინდა ვისაუბროთ. ბევრს საუბრობენ, მაგრამ უმჯობესია ისაუბრონ იმ ადამიანებმა, ვინცაც უშუალო შეხება ჰქონდათ და წამყვანებმა მოусმინოთ მათ და გავიგოთ უფრო მეტი მიხეილ თუმანიშვილის შესახებ და მე მიხარია, რომ ჩვენ მეორე ნაწილში მოусმენთ ბატონ რობერტ სტურუას და თემურ ჩხეიძეს, მის მოწაფეებს და ასევე მისი მოწაფეები ყავს პირველ ნაწილშიც, ბატონ ზურაბ ყიფშიძე და ბატონ გოგი მარგველაშვილი. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ მოხვედით ჩვენთან სტუმრად. ძალიან ბევრი გადაცემა გაკეთდა და ალბათ კიდევ უფრო მეტი გაკეთდება, მაგრამ სამწუხაროდ ჯერ არსად არ მომისმენია განსაზღვრება იმ მასშტაბისა, თუ ვინ იყო მიხეილ თუმანიშვილი. ის რო ვიცით ისტორიები მის შესახებ და ის რო იყო კარგი პედაგოგი და რეჟისორი, ეს ყველა მიცის. მაგრამ აი ბატონ გოგი, თქვენ როგორც მისი სკოლის გამგრძელებელი, ხო, და მისივე მოწაფე, აი რომ გითხრათ ის მნიშვნელობა, რო არა თუმანიშვილი სად იქნებოდა დღეს ქართული თეატრი, როგორც პედაგოგიკაში და თეორიაში, ისე რეჟისურაში. და რთულია, მაგრამ ეცადეთ. სად იქნებოდა დღეს ქართული თეატრი? სადღაც იქნებოდა, მაგრამ რა თქმა უნდა იმ მანძილს და იმ ხარისხში, რა მანძილიც და რა ხარისხშიც ქართულმა თეატრმა გაიარა მე-20 საუკუნე, რა თქმა უნდა, ბევრი რამ მოხდებოდა ბევრად უფრო დაგვიანებით, ბევრად უფრო გვიან, სხვანაირად. მან დააჩქარა პროცესები, მან კონცეპტუალურად შეცვალა ბევრი რამე თეატრალურ ხელოვნებაში, ქართულ თეატრალურ ხელოვნებაში გულისხმობ. აბსოლუტურად ამოატრეალა სწავლება რეჟისურის, მსახიობის ოსტატობის და დაუდო ამას, ну, აბსოლუტურად თამამად შეიძლება ამის თქმა, სამეცნიერო საფუძველი. დაუდო ამას მეთოდოლოგია, რომელიც, რა თქმა უნდა, დაყრდნობილი იყო, ეყრდნობოდა სტანისლავსკის მეთოდოლოგიას, მაგრამ ძალიან ცოტას ლაპარაკობენ იმაზე, რამდენი რამ შეზძინა ახალი კიდევ ამას და რამდენად დიდია მისი მნიშვნელობა ქართული პროფესიული თეატრის საბოლოოდ ჩამოყალიბებაში. მე იმის თქმა კი არ ვიდი, რომ მანამდე არ იყო პროფესიული თეატრი, რა თქმა უნდა იყო, მაგრამ სულ სხვა სიმაღლეზე აიყვანა ყველაფერი. სულ სხვა სიმაღლეზე აიყვანა, სულ სხვა ხარისხში აიყვანა მან მსახიობის ოსტატობა ქართულ სცენაზე, სულ სხვა ხარისხში აიყვანა მან რეჟისურა როგორც პროფესია ქართულ თეატრში და ასევე ბუნებრივია და ძალიან მნიშვნელოვანი პედაგოგია. რეჟისურას რა შეეხება, თუ რეჟისურაზე ვილაპარაკებთ, ეს იყო აი თუ ვინმეზე შეიძლება თქვა, რომ აბსოლუტური დიდოსტატე ჯადოქარი იყო, ნამდვილად, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. იმიტომ რომ ჯადოქრობა, როდესაც რეჟისორი ახერხებს დადგას სპექტაკლი და თვითონ იყოს უჩინარი ამ სპექტაკლში. და არადა სპექტაკლში ყველაფერი, ყველა კომპონენტი სპექტაკლის, ყველა მის შემადგენელი ნაწილი მისი ნებით, მის მიერ მოფიქრებული ფორმით, მის მიერ მოფიქრებული რიგით, მოვლენათა, ამოცანებით, მისი ყოფნა ყოველ მსახიობში, ყოველ ეპიზოდში, ყოველ ინტონაციაში იყო ტოტალური და ამავე დროს იყო უჩინარი. ეს არის უმაღლესი კლასი ოსტატობის. ამაზე ზევით უკვე აღარ არსებობს. და კიდევ ერთი განსაკუთრებული მისი თვისება, წმინდა პროფესიული, რომ ყველაფერს სცენაზე აღწევდა მსახიობის საშუალებით. მსახიობის საშუალებით და მხოლოდ მსახიობის საშუალებით და ყველაფერი დანარჩენი, რისგან შედგება კიდევ
თეატრი. ეს იქნებოდა განათება, ეს იქნებოდა ფონოგრამა, მუსიკალური თუ სახმოუბრალოდ, ეს იქნებოდა რაიმე სხვა წმინდა ტექნიკური ხერხები. ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ ეხმარებოდა და მთავარი ეს არასოდეს არ იყო. აი როგორ მსახიობს მინდა კითხოთ, აი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც თქვა, რომ დღეს რო უყურებთ უმეტესწილად სპექტაკლებს, იქ არის რეჟისორის მთავარი დამტვირთვა და მსახიობები ეხმარებიან იმის გამოხატულებაში და როგორ იყო თვითონ მუშაობის პროცესი, აი როგორ ითხზებოდა ის დრო და სივრცე, რომელსაც თქვენ თუმანიშვილთან ერთად აკეთებთ. ანუ თავარი ჩემთვის ახლა რა ვფიქრობ რაუნდავ თქვა, ყველა თავარი რა არის მეორე. თავარი მაინც ის იყო, როდესაც ააგებდა ის სპექტაკლს, ააგებდა ჩვენ გვეპოვა ჩვენი ადგილი იმ სპექტაკლში, როგორ იკვეთება ერთ ეს უზარმაზარი სამუშაო, მაგრამ ყველაფერი რჩება იმ დონეზე, რომ არ გამოჩნდეს თეთრი ძაფები. აი ჩვენ ვაგებთ, მოვიფიქრეთ ასე ისე, მე სცენაზე რომ გამოდიხარ პირველად პირველ კლასში, ასე ვთქვათ. დღეს ემწუთას ახლა ემართება ადამიანს. ამის როგორ უნდა მეღწევ ამას ალბათ ბევრი ვარჯიშით, ფანტაზიით და რაც თავარია ბავშვობით. ბავშვი უნდა დარჩე. აი ახლა ვიხსენებდით ხო ერთი ძალიან ისეთი გამონათქვა რომ დაჯდებოდა რაღაც ვარ მოწონდა და აი ესე პაუზას გააკეთე. ეთყობა მე დავბერდი, თყოდა და გებოდა, მიდიოდა და არ უნდა დაბერდეთ. დაბერება ფიზიკური ხო როგორ? აი აქ და აქ არ უნდა დაბერდეთ. შეძლო ესა? ნუ არის ეს რამდენად ჩვენ დავბერდით. ჩვენ ხშირად გვეუბნებოდა ახალგაზრდებს რომ დაბერდითო უკვე. აი ან მე ისეთი ბებერი ვარ არ მესმის თქვენი რას. არა ჩულებრივი მქონდა აი გოგე მახსენა ის რომ შენ გონია რომ შენ აკეთებ. ჩა მასალაში ჩაძვერი უკვე რაღაცები მონახე, მონიშნე ასე თქვა და გონია რომ შენ და ნელ-ნელა თურმე შესაძლებელია, თურმე სწორი ნაბიჯებს დგავ და შენ ხარ ბედნიერი ამით, ხო? მე უცხოდ გძნობ და ხვდები რომ ეს ყველაფერი უკნიდან გვერდიდან გაგაკეთებინა მიხალ ვანჩმა და დაგიტოვა შენს შენი სიამოვნების წილი და თავისი საქმიანობაც შენი საშუალებით თქვა ის სათქმელი რა სათქმელიც ქონდა. არა ჩვეულებრივი დიდი პროცესია ეს, არ არის ორი სიტყვით ამას ვერ იტყვი ხო თავისთავად, მაგრამ ჩემთვის მაინც ესე გამოვყოფ თეთრ ძაფებს და ბავშვურ დამოკიდებულებას საქმისადმი. გულწრფელს გულისხმობ. ბავშვი თუ მაგრამ ბატონო ზურა ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია ასეთ დროს ასევე რაღაცა ის შიშიც პატივისცემაც რომელიც ალბათ ახლავს ხო ასეთ დიდ რეჟისორთან მუშაობას იმისთვის რომ დისციპლინაც იყოს იმისთვის რომ ყველაფერი რაღაცა მწყობში იყოს ხო როდესაც სამხელა გუნდი მუშაობს აი რა იყო ამ დროს ამ შემთხვევაში რა ჭარბობდა უფრო ან თუ არსებობს რაღაცა ისეთი ზღვარი რომელიც აი გადის ამორშუა შიში თან ერთგვარი და თან პატივისცემა აი ამ დიდი რეჟისორის რომელიც აი ასე ფრთხილად გაკეთებინებს ყველაფერს და მაინც ახერხებს რომ ასე ვთქვათ ჩრდილში დარჩეს. ხო როგორი შიშიც არ უნდა ქონოდა თუ ესეთი წარმატებულ რეპეტიციას გავიხსენებ და ვიგულისხმებ ის შიში არ არის. ის მოგრძალება და ის მზადყოფნა იმისთვის, რასაც აკეთებ. ეს ქვეცნობიერად თუ ცნობიერად რაღაც პატივისცემა მოგრძალება არსებობს, მაგრამ სხვა შეჯერს მე უნდა გითხრათ რომ თქვით კიდეც ამაზე რომ დემოკრატია თეატრში არ გაამართლა ასე თქო. და მიხალვანჩიც გარკვეულწილად დიქტატორი იყო. სახელგანთქმული. რა თქმა უნდა. აი საჭიროა აუცილებელია ეს. ჯერჯერობით სხვა მაგალითებს მე ვერ გავიხსენებ, რომ შეიძლება რომელმაც გაამართლა ამ შემთხვევაში. ჯერჯერობით ამან გაამართლა, სხვა ვერც ერთმა. სახელოვნებო სფეროში არ გამოდის სხვანაირად, განსაკუთრებით როდესაც ეს არის აი ესეთი ჯგუფის კოლექტიური სპორტში, ფეხბურთში შეიძლება? მე ეს მინდა, მე ის მინდა. კი, მიზანი ერთი გვაქვს. ოსტატობა მეორეა, როგორ შევიძინეთ ის ოსტატობა, რა ვისწავლეთ, როგორ ვაკეთებთ ამა თუ იმ რამეს, მაგრამ იქ წურთნელის გარეშე, დირიჟორის გარეშე შეიძლება ორკესტრა დაუკრას. არა, ჩვენ ახლა ეს ლაპარაკობ დიქტატურაზე, აქ ერთმანეთში ნუაურებთ პოლიტიკურზე, არა, აქ უბრალოდ ლაპარაკი არის რკინისებურ ნებაზე, რომ აი დისციპლინაზე და მისი მაგალითად ბატონი მიშას მართვის სტილი ეს ესეთი ძალმომრევლობა, ძალდატანება კი არის ხო? არა, ეს იყო აი დღეს რასაც ქვია რბილი ძალა, მაგრამ ძალა.
მაგრამ ძალიან. იმედო რა სხვანაირად არ გამოვა. ნებაყოფილობით იყო ბატონო გოგი ეს და რა თქმა უნდა ნებაყოფილობით იყო. საქმე რაშია? საქმე იმაშია რომ რასაც ჩვენ გულისხმობთ აი ამ დიქტატურაში ახლა გულისხმობთ რას? გულისხმობთ იმას რომ აი ვიღაცას არ უნდა და ვიღაცა აძალებს ხო? თუმანიშვილთან ეს არ გამოდიოდა. და არ გამოდიოდა მთავარი მიზეზი ამისი იყო რა? ის იმდენად ნათლად, იმდენად ზუსტად, იმდენად გასაგები ენით უხსნიდა მსახიობი იქნებოდა ეს თუ სტუდენტი თეატრალური ხელოვნების ურთულეს საკითხებს და იმდენად ნათელი იყო რომ ის მართალია და იმდენად გასაგები იყო საით მიყევხარ რომ შეუძლებელი იყო ამას წინააღმდეგობა გაგეწია იქ შეიძლება კონფლიქტების უმეტესი ნაწილი დაუშვათ აი ზურას დამეთანხმება ბატონ მიშასთან ურთიერთობაში არასოდეს არ ყოფილა შემოქმედებით ხასიათის უფრო დისციპლინარული ხასიათი შეიძლება და ყოფილიყო თორე შემოქმედებით ხასიათის კონფლიქტი არ ყოფილა რატომ იმიტომ რომ ის გისმენდა შენს ვარიანტს მოусმენდა და არა ერთხელ და ორჯერ ზურას შეუძლია და დაასტუროს ეს უპრობლემოდ. უთქვამს რომ მოდი სინჯოთ. აბა მოდი სინჯოთ. როცა გიწერს აუდიტორიაში და მე ეს თქვენ ჩვენ ჯგუფთანაც გააგვაკეთებინეთ, გვეწერე მსახიობს უნდა შიოდეს, ციოდეს, წყუროდეს, ტკიოდეს და მშველელი არ მოდიოდეს. ეს არის ამ ცხოვრებას რო იწყებ, ეს ნებაყოფლობით როგორ უნდა გინდოდ? კიცრა, ეს არისო ბატონი მიშას ფორმულა. ამას უნდა დავაბრალებთ. ეს ნამდვილად არის. მაგრამ ეს ყველაფერი ბატონი მიშას ფორმულა. ეს არის ფორმულა იმ რეალობის რაც არის. რაც არსებობს. მე მგონი უკაცრავად, მე მგონი ის გულისხმობდა ფორმაში ყოფნას. რომ სახიობს უფლება არ აქვს დალიოს არ დაიძინოს ფიზიკურად სუსტი იყოს ასე შემ გარკვეულწილად სახიობი რაღაც სპორტსმენივით არის ამ ხარეს თუ მივაქცევ ყურებემ და ფიზიკურად უნდა შეგეძლოს პოეტს შეუძლია როცა მოუვა მუზა მოვიდე მე კიდე უნდა მქონდეს ეს ჩასართავი ესეთი ღილაკები რომლითაც მე სხვა გზარე რეპეტიციაზე რომ მომივიდეს ის აუცილებლად სხვანაირად არა ფაქტორს აქვს ესეთი პრივილეგია და ჩვენ და გარდა ამისა, ბატონი მიშას აუდიტორიაში არაერთი ესეთი ფორმულა და აფორიზმი იყო ხოლმე, მაგრამ ცენტრალურ ადგილას ყოველთვის იყო ესეთი პატარა პლაკატი. არა, სიტყვა არა და ვერა იყო გადახაზული. წითელი ხაზი. გადახაზული, იმიტომ რომ ეს ორი სიტყვა იყო პრაქტიკულად აკრძალული. არ გავაკეთებ და ვერ გავაკეთებ. ეს იყო გაუგებარი, რატომ? მაშინ რა გინდა? მაშინ რა გინდა? ჯერ ერთი და მეორეს ერთი ის მე პირადად მე იშვიათად შემხვედრია ადამიანი რომელიც ყოფილიყო აი ამ ხარისხში ამ დონეზე მომზადებული ყოველთვის სამუშაოდ როდესაც მიდიოდა აი სარეპეტიციოში როდესაც შემოდიოდა მან ყოველთვის ზუსტად იცოდა იმ დღის გეგმა რა თქმა უნდა რეპეტიციის მსვლელობაში რაღაც სიახლე წარმოიქმნებოდა რაღაც სირთულე იჩენდა თავს რა თქმა უნდა უამისოდ შემოქმედებითი პროფესია არ არსებობს მაგრამ მან ყოველთვის ზუსტად იცოდა გეგმა ჩამოყალიბებული ჰქონდა იყო ამისთვის მზად და ამასვე მოითხოვდა შენგან და როდესაც შენგან თუ ხდებოდა ის რომ არიყავი მზად რაღაც განწყობა არისო ვერ გავაკეთებ ამას ეს იწვევდა კონფლიქტს ეს ბუნებრივი კონფლიქტის გამოხატვა როგორი იყო იცით რა მიუხედავად იმისა რომ იყო საოცრად რბილი ადამიანი ურთიერთობაში საოცრად რბილი როდესაც ვინმე თავისი საქციელით თავისი ქცევით შეურაცხყოფას აყენებდა იმას რისიც მას უკიდეგანოდ ჯეროდა, ანუ მის პროფესიას, თეატრალურ ხელოვნებას და რაღაც პრეტენზიებს უყენებდა მას, თავის თავს აყენებდა ამ ყველაფერზე ზევით, იმის მიმართ, მოდით ესე რბილად ვთქვათ, ხო? იყო ხშირად დაუნდობელი. დაუნდობელი ეს ბილინა თქვამია? ეს ბილინა თქვამია, ოღონდ ეს არ გულისხმობს ადმინისტრაციულ რაღაც ზეწოლას, ეს არ გულისხმობს რომ შენ დღესვე დატოვე თეატრი. არა, რა თქმა უნდა. მაგრამ ჯობდა რომ
ეს არ მომختارიო. ზურა სახელი ეშლებოდაო ერთხელ თქვიშე, ხო? ეს ის აქვს, ეს ქონდა ყოველთვის, როცა ეს ორ რამეში შეიძლება ვიგულისხმოთ, ერთი რომ რაღაცა თკმაყოფილი იყო და ან პირიქით თკმაყოფილო იყო. და უშოთ ეს ჯუმბერ ზურა ხო, მოკლედ აი ეს სახელების ვითომ და შეშლა ქონდა ესეთი ეს რას ამბობდა ამით და რას აღწევდა? აი თქვენ რო ასე მოგმართავდათ ჯუმბერ, აი თქვენ შინაგანად რას ეს კონტექსტიდან ამოღებული მაქვს ეხლა თორე ზუსტად რო მაქვს დისტანცირებას უკეთებდა. აი ისა შენა მოკლედ თავის შენ ადგილას გსვავდა თუ გინაბავთ ესე ესე გარა ამბიციებში შავდა უკვე ეს ისახულებოდა თუ არსებობდა ის ამბიცია მის წარმოიმაში გძნობა თუ გძნობდა ამას აი ესეთნაირად უბრალოდ შევლა ისა გენაცვალე ჯუმბერ ზურიკო კი არა რა ქვია ამ ბიჭკას ყველა ხო ნუ ეს უფრო იყო თუ მანამდე ეს რეპეტიციას ატარებდა და მუშაობდა კონკრეტულ სცენაზე ეპიზოდზე ზურასთან და იქ თუ რაიმე წარმოიქმნებოდა ისეთი რომელიც მუშაობაში ხელს უშლიდა ზურა იმ წუთში ხდებოდა ჯუმბერი ანუ ამით უსვამდა ხალხს რომ ის ვინ იყო მე მახსოვს მაგრამ შენ ვინ ახარ ეს ახლა ეს ესეთი მისი ხერხი იყო უკვე ყველა შეჩვეული იყო ამას ეს იყო მისი მხრიდან მინიშნება იმისი რომ ჩვენ ახლა გადაუხვიეთ ჩვენივე დასახული ამოცანების შესრულებას და დაუბრუნდეთ მას და რა ხერხი იყო აი ეს რიტუალები რომელიც მე ძირითადად ნიკოლოზისგან ვიცი ამ ყველაფრის შესახებ თხრობა რიტუალები ურში და ურთიერთობები ცოტა მისტიური ცოტა ჯადოსნური რაღაც ურთიერთობები მე შორის რომელიც თითქოს კრავდა თქვა და არაფერი არავითარ ჯადოსნური რაღაც ჭორის დონეზე გავრცელდა რომ რაღაც სექტანტები არიანო სანტელებს ანთებენო სოჩო სანტელს უყურებ ძალიან კარგია დიდხანს ყურება სანტლის ყურადღებისთვის და ასე შემდეგ არაფერი ახალ წელს ვიკრიბებოდი 12 ძაც დილით ღვინოში ჩავაწოდით ვაშლებს ამოვავლებდით ამას ვიტყოდით იმას თუ რა მოგწონდა ამ წელს განვლილიდან რა დარჩა რა უნდა იყოს რა არ უნდა იყოს რისკენ მივდივართ და მე ამ ვაშლს ღამის 12 საათზე ჩავკვეჩდით და ერთად მაგრამ ამას რიტუალს არ ეძახთ არა ეს იყო ჩეულებრივი რა რიტუალი კი ბატონო და იყო რა თქმა უნდა იყო ესეთი განთავისუფლდება ეს გვაკეთებდა რა ერთგვარ იმას დისტანციას ამოკლებდა რა აქ იყო კიდევ რა რასაც ზურა იყო რა თქმა უნდა რიტუალები აი დაუშვოთ სპექტაკლის დაწყების წინ ეს იყო მოდით ესე ვთქვათ ეხა ჩვენ ამას შეგვიძლია დავარქოთ რიტუალი და შეგვიძლია დავარქოთ თუმანიშვილის თეატრის შიგნით მოქცევის წესი. ანუ ყველა ორგანიზაციაში ყველგან არის თავისი შიდა წესები. მას ჰქონდა ესეთი შიდა წესები დაკანონებული და ეს რასაც გარკვეულწილად რიტუალის ფორმა ჰქონდა, ეს ემსახურებოდა სწორედ ამას, რაც ზურა მახსენა, რომ მსახიობს შეძლებოდა აი სპექტაკლის დაწყებამდე, რეპეტიციის დაწყებამდე იმ უამრავი წმინდა საყოფაცხოვრებო პრობლემებისგან გარკვეული დისტანცირება, ყურადღების მოკრება იმ ამოცანებზე, რომელიც ჰქონდა შესასრულებელი უკვე შემდეგ, როდესაც სპექტაკლი დაიწყებოდა და მხოლოდ ამას, რომ მოეკრიბათ ყურადღება, მომხდარიყო ყურადღების კონცენტრირება აქ და ახლა. იყო მთავარი. არ შეიძლება ქუჩიდან შემოვარდე, დააგვიანო და შევარდე სცენაზე. ნუ ეს ხო გამორიცხულია. არის ძალიან ისეთი მე რეაკეთებ ამის, აი ხა თქვენ გვახსენებთ ამას, თუ შეიძლება 1000 ერთხელს არ გაგახსენდეს. ისეთი აი ერთი ის ქონდა, ჯოხი ქონდა, ჯოხი. ვან გოგის. ვა ესეთი. აი ერთხელ მას როცა რაღაც არ მაჭა, ეს ულაშე ეს რეაკეთებდა. და ვას თქვა ამდენი ვიწვალეო თქვენთანო და ამ ჯოხს დააგდებდო და ნუ ისე გვაშინებდა ზოგჯერ ნუ ვერ წარმოიდგენ უცბად ითმენდა ბევრს გიჟდებოდა იმაზე რომ ვერ გაგაგებინა რაღაც ელემენტალურზეა ლაპარაკი და ჩვენ ისე არ დაწყნარდი აი ესე უი მე რატო აი იმიტომ რომ მე მოხდება ის და ეს თუ აქ არ მოხდა იქ ვერ მოხდება და ასე შემდეგ ელემენტალურიაო ამას ისახდა და მართლა ელემენტალურია ზოგმა იცის მსახიობი არ ხარ მიდი ლექსი წაიკითხე და ლექსი რო როლია ეს დაავიწყდებათ იმას თავის დასაწყისია განვითარება აქვს სათქმელი აქვს და ბოლო აქვს ფინალი წერტილი ჩვენ ინტერვიუსაც აქვს ბოლო და
წერტილი სამწუხაროდ გაირბინა 80 წუთმა. დიდი მადლობა რომ გიყვეთ ჩვენთან სტუმრად უკვე და ჩვენ ახლა რეკლამას დაუთმობთ ძროს და რეკლამის შემდეგ უკვე სტუროას და ჩხეიძეს მოუსმენთ რომელიც იხსენებენ. თუმანიშვილს ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა.